ნათია, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის, მადლობა რომ პასუხობთ ჩემს შეკითხვებს. ნათია, მინდა რომ ვისაუბროთ იმაზე, თუ რისი გარანტია სინამდვილეში საქართველოსთვის ის კურსი, რომელიც ამ ქვეყანას არჩეული აქვს უკვე ბევრი ათეულობით წლის განმავლობაში, და ეს არის კურსი ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ, კურსი ევროკავშირისკენ და კურსი ნატოსკენ. ბატონო, მოგესალმებით და მადლობა მოწვევისთვის. ევროატლანტიკური ინტეგრაცია, ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია საქართველოს გაცხადებული მიზანია და ეს მიზანი არის, რასაც წლების განმავლობაში სახელმწიფო და მათ შორის სახელმწიფო სტრუქტურები ემსახურებოდნენ იმისთვის, რომ ჩვენ მიგვეღწია წარმატება სამ გზაზე. გზა, რომელიც არის ძალიან რთული და ბევრი გამოწვევით სავსე, განსაკუთრებით ისეთი ქვეყნებისთვის, როგორიც არის საქართველო, რომელსაც აქვს ძალიან მძიმე წარსული, მათ შორის ძალიან მძიმე წარსული იმ კუთხით, რომ ჩვენ გვაქვს გამოვლილი ომი რუსეთთან, მუდმივი კონფლიქტი და დღესაც ვიმყოფებით ომის პირობებში, და ასევე ძალიან რთული გზაა იმისთვის, რომ აღვეშენებინა ინსტიტუტები და შეგვექმნა დემოკრატიული გარემო ამ ქვეყანაში. შესაბამისად, ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ემსახურებოდა ერთ მიზანს იმისთვის, რომ საქართველოს ეროვნული ინტერესი იყოს გაცული, რაც გულისხმობს, რა თქმა უნდა, სტაბილურობას, უსაფრთხოებას და კეთილდღეობას. მე პირადად მიმოჩნია, რომ ეს ყველაფერი მხოლოდ ერთი პირობით იქნება დაცული, იმ შემთხვევაში, თუ საქართველო გახდება ევროპული და ევროატლანტიკური ოჯახის წევრი. ვინაიდან ჩვენ, რა თქმა უნდა, გამომდინარე იმ გეოპოლიტიკური მდგომარეობიდან, რა მდგომარეობაშიც ვიმყოფებით უკვე დიდი ხანია, და ეს განსაკუთრებით ახლა უფრო კარგად ჩანს, თუ რამდენად მოწყვეტია ეს რეგიონი რუსული საფრთხისა. ჩვენ არ გვაქვს არჩევანის საშუალება. არჩევანი არის მხოლოდ ორი, ჩემი აზრით. ეს არის, ვიქნებით ჩვენ ევროპულ ორბიტაზე, თუ დავბრუნდებით რუსულ ორბიტაზე. არანაირი ნეიტრალიტეტის საშუალება საქართველოს არ არის. პრაქტიკულად არჩევანიც არ არის, ხო? რა თქმა უნდა, ალბათ ძალიან ცხადია, რას გულისხმობს და რამდენამეს დაკარგავს საქართველო იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ დავკარგავთ ევროპულ პერსპექტივას. ეს ყველაფერი, რაც ჩვენ მუდმივად გვესმის, და ეს არის პირდაპირ რუსული ნარატივი, რომ ჩვენ გვაქვს ფასილის შესაძლებლობა, რომ საქართველო იყოს მიუმხრობელი, იყო ბევრი საუბარი სამხედრო მიუმხრობელობაზე, ვთქვათ, ეგრეთ წოდებული შვეიცარიის მოდელი. რა თქმა უნდა, ჩვენ გავითვალისწინეთ ის, რომ ჩვენ არ ვართ შვეიცარია, და შესაბამისად ჩვენ ყავს ძალიან დიდი მტერი, რომელიც პირდაპირ დაინტერესებულია იმაში, რომ საქართველო იყოს სუსტი სახელმწიფო, საქართველოში არ არსებობდეს დემოკრატიული მდგრადი ინსტიტუტები, და ჩვენ ვიყოთ მუდმივად აი ამ ქაოსის რეჟიმში, რაც შესაბამისად არ მისცემს ამ ქვეყანას განვითარების და უსაფრთხოების უზრუნველყოფის შესაძლებლობას. რამდენიმე ძალიან საინტერესო აქცენტი დასვით, მინდა რომ ამ აქცენტების გარშემო ვიტრიალოთ ამ ინტერვიუს განმავლობაში. პირველი რეგიონი ახსენეთ, ამ რეგიონი, ეს ზოგადად, მოდი ესე ვთქვათ, პრობლემური რეგიონია, და ამ რეგიონში საქართველოს უპირატესობა ყოველთვის იყო ის, რომ ის იყო გამორჩეულად, მის მისწრაფებები იყო გამორჩეულად, ესე ვთქვათ, დემოკრატიისკენ, დემოკრატიული სისტემის მშენებლობისკენ, თუ საქართველო კარგავს ამ კონკურენტულ უპირატესობას, სად რჩება საქართველო? ძალიან სწორი კითხვა და რთული კითხვა, გამომდინარე იქიდან, რომ მე დათანხმებით იმაში, საქართველოს მიმზიდველობა, თუნდაც ვთქვათ ინვესტორის კუთხიდან რომ შევხედოთ, არის ის, რომ ეს საქართველო მდებარეობს ისეთ რეგიონში, სადაც არის დემოკრატიული სახელმწიფოების ნაკლებობა, და შესაბამისად ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ საქართველოს აქვს ძალიან დიდი გეოსტრატეგიული მნიშვნელობა. განსაკუთრებით ეს მნიშვნელობა იზრდება მიმდინარე მოვლენების ფონზე, როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ ევროპული ქვეყნები სულ უფრო მეტად ცდილობენ შეამცირონ რუსეთზე დამოკიდებულება, და ამ კუთხით საქართველო, გამომდინარე იქიდან, ჩვენ გვაქვს შავი ზღვაზე გასასვლელი, არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანა. თუმცა აქ მთავარი არის ის, რომ საქართველო არის, და მთელი ამ ხნის განმავლობაში საქართველო ცდილობდა, რომ დარჩენილიყო დემოკრატიულ ორბიტაზე, და შესაბამისად ეს გაცხადებული კურსი, რაც ჩვენ ქონდა და მედია გვაქვს,
და გვექნება იქნება ის რაც ამ ქვეყანას გახდის სულ უფრო მიმზიდოს, თუმცა რა თქმა უნდა ეს უნდა იყოს ასევე პოლიტიკური სტაბილურობასთან თანხვედრაში, რადგან ჩვენ ვერ ვიქნებით არ გვაქვს ჩვენ იმის უფუნება რომ ვიყოთ მუდმივად არასტაბილურ ქაოტურ პოლიტიკურ მდგომარეობაში, რაც სამწუხაროდ ბოლო მოვლენების ფონზე ესე იკვეთება რომ ეს არ არის მოკლევადიანი კრიზისი, უფრო გრძელვადიან კრიზისში შევდივართ გამომდინარე იქიდან, რომ დღეს უკვე გაჩნდა კითხვები, არის თუ არა საქართველო მზად რომ მზად და არის თუ არა არსებობს თუ არა ჯერ კიდევ მზაობა იმისა, რომ ჩვენ კიდევ მივისწრაფოდეთ ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის კერძს. და რეალურად მთელი ეს პროცესი არის წარმოუდგენლად გაუმჭვირვალე. ჩვენ არ ვიცით რა ხდება კულუარებს მიღმა, რა ტიპის ვაჭრობა, თუ არც ვიცი რა დავარქვა მიმდინარეობს კულუარებს უკან და ვინ ვაჭრობს, ესე ვთქვათ, ქვეყნით. ეს ერთის მხრივ და მეორეს მხრივ არის აბსოლუტურად გახსნილი შესაძლებლობები, გახსნილი შესაძლებლობის ფანჯარა, როდესაც ევროკავშირი მზად არის იმისთვის, რომ ერთდროულად იმოქმედოს როგორც გაფართოების მიმართულებით, ისე გაღრმავების მიმართულებით. მე ვიტყოდიერთ, რომ არასდროს საქართველოს არ ჰქონია ამ ყველა შესაძლებლობა, რომ კიდევ უფრო მიუახლოვდეს იმ მიზანს, რაც ჩვენ გამოძრავებდა ამდენი წლის განმავლობაში, ეს არის ევროპული ინტეგრაცია, ვინაიდან ჩვენ მუდმივად იყვნენ მთელი რიგი ქვეყნები, მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნები, ლიდერები ამ ქვეყნებისა, რომლებიც ვერ ხედავდნენ საქართველოს აი ამ ევროპული ოჯახის ნაწილად. მთელი რიგი მიზეზები არსებობდა, რა თქმა უნდა ამ ყველაფერს უწყობდა ხელს რუსეთის ფაქტორიც, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი ქვეყანა რუსეთს არ უყურებდა როგორც ლეგიტიმურ საფრთხეს და პირიქით ირჩევდა მათთან კრემლთან თანამშრომლობის და უფრო ასე ვთქვათ დაბალანსებული ურთიერთობების ფორმას. დღეს რა თქმა უნდა რუსეთის ქმედებებმა უკრაინაში ეს ყველაფერი აბსოლუტურად გააქაცვა და დღეს არის აღქმა, როგორც იქნა არის ადეკვატური აღქმა, თუ რა საქმეს წარმოადგენს ეს ქვეყანა არა მხოლოდ ამ რეგიონში, არამედ მთელი ევროპული უსაფრთხოების არქიტექტურისთვის. ამიტომ ჩვენ ვხედავთ აბსოლუტურ აი ბოლო ორი წლის განმავლობაში ის ქვეყნებიც, რომლებიც ძალიან სკეპტიკურად იყვნენ გაერთიანებული ევროპული ინტეგრაციის ძალზე, საქართველოს, უკრაინის, მოლდოვას ასე მიღების კუთხით, დღეს აბსოლუტურად შეცვლილია რიტორიკა და პირიქით ხდება ჩვენ ვართ იმ პროცესში, როდესაც ეს შესაძლებლობის ფანჯარა არის ღია, თუმცა აქ უნდა აღინიშნოს, რომ ეს შესაძლებლობის ფანჯარა მუდმივად არ იქნება. ამიტომ საქართველო მის იმედები, რაც არსებობს, უნდა გაამართლოს და დღეს გვაქვს უბრალოდ ჩვენ ის მომენტი, როდესაც ჩვენ შეგვიძლია რომ დავამტკიცოთ, რომ ჩვენ ვიმსახურებთ ამ გზაზე, ასე ვთქვათ, წინსვლას და ვიმსახურებთ იმას, რომ გავხდეთ ევროპული ოჯახის სრულყოფილი წევრი. ასევე ალბათ გასაანალიზებელი არის ის ფაქტორიც, რომ ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორებსაც რაღაც ტიპის მოთმინების ფიალა აქვთ, რომელიც შეიძლება რომ აივსოს. და ჯერჯერობით ისინი ცდილობენ, რომ ყველაზე მკვეთრ პასუხშიც კი, მაგალითად სანქციების დაწესების, ინდივიდუალური სანქციების დაწესების გადაწყვეტილებაშიც კი, ასე ვთქვათ, არჩევანი არსებობდეს მხარდაჭერასა და დაჟას შორის და ვთქვათ მეგობარი აქტი, რომელზეც ვთქვათ დღეს იქნება უკვე მსჯელობა, არის ამის საუკეთესო მაგალითი, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატები ამბობს, რომ კურსის ცვლილებისთვის სანქციები იქნება, მაგრამ კურსის გაძლიერებისთვის რუსული კანონის, არ ვიცი, გაუქმებისთვის, უკვე ამ ეტაპზე გაწევას ვეღარ ვიტყვით, იქნება პირიქით შესაძლებლობების გახსნა საქართველოსთვის, იქნება ეს უვიზო მიმოსვლა ამერიკასთან თუ სხვადასხვა ბენეფიტები, რაც შეიძლება ქვეყანამ მიიღოს. და გასაგებია, რომ ამერიკისთვისაც არ იქნება ეს ადვილად გადასადგმელი ნაბიჯები, მაგრამ სტრატეგიული პარტნიორი იმიტომ არის სტრატეგიული, რომ ის იღებს თავისთვისაც მკვლელ გადაწყვეტილებებს, როდესაც საქმე თქვათ ამხელა გეოპოლიტიკურ გადათამაშებას ეხება, რომლის ცენტრშიც აღმოჩნდა, ასე ვთქვათ, საქართველო. რასაკვირველია, და ამერიკის შეერთებულ შტატებს როგორც ევროკავშირს, ამ ქვეყანაში მილიარდობით თანხები აქვთ ჩადებული იმისთვის, რომ
იგივე რიგში მომხდარ იყო დემოკრატიული განვითარება ამ ქვეყნის და ისევე როგორც თქვა ჩვენ შეგვიძლია დაუსრულებლად მიმსჯელოთ თუ რამდენ სექტორს უწყობენ ხელს და სრულიად აპოლიტიკურ თემებში რამდენად უწყობენ საქართველოში სხვადასხვა სექტორის განვითარებას ხელს და დღეს ძალიან უკანონმდებლოდ ეს რა თქმა უნდა ეს ინვესტიცია რომ არ ხორციელდებოდეს მუდმივად ყოველწლიურად და ასევე აქვე აღსანიშნავია რა თქმა უნდა ჩვენ უსაფრთხოებაში ინვესტიცია და თუნდაც ჩვენი შეიარაღებული ძალების განვითარებაში რამთავაა ამერიკის შეერთებული შტატების წვლილი. ამას რა თქმა უნდა ჩვენ ვერცხლი დავასრულებთ დღეს რომ დავიწყოთ და ვთქვათ ჩამოვყვეთ თუ რამდენი ინვესტიცია განხორციელდა საქართველოს დამოუკიდებლობიდან დღემდე. რა თქმა უნდა ამერიკის შეერთებული შტატებისთვისაც და ყველა ჩვენი მეგობარი და სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნისთვის ძალიან სამწუხაროა, როდესაც ხედავენ, რომ ეს რიტორიკა იცვლება და იცვლება, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად არის უკვე ნიშნები ამ კურსის ცვლილების. შესაბამისად, სანქციების დაწესება და სანქციების რეჟიმში ცხოვრება არის ძალიან რთული, შემდგომ უკვე სანქციების რეჟიმში აი ამ ურთიერთობების წარმოება იქნება ძალიან რთული, ამიტომ არც მათ ინტერესებში არ არის, რომ აი ეს მექანიზმი ამუშავონ, მიუხედავად იმისა, რომ თქვათ ამერიკის შეერთებულ შტატებს, რა თქმა უნდა, აქვს იგი ევროკავშირისგან განსხვავებით, რადგან ევროკავშირში ეს გადაწყვეტილების მიღება ამ საკითხზე ბევრად უფრო რთულია გამომდინარე ევროკავშირის წყობისა, ამერიკის შეერთებულ შტატებს, რა თქმა უნდა, შეუძლია ბევრად უფრო მარტივად განახორციელოს და აღასრულოს ეს ყველაფერი, მაგრამ ჯერჯერობით ჩვენ ხედავთ იმ ზაობას, რომ ისინი ასე ვთქვათ, ვიტოვებენ ჩვენ ვარიანტებს იმისთვის, რომ ეს ურთიერთობები დაბრუნდეს რაღაც დონეზე, როგორც აქამდე იყო და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ძალიან მაღალ დონეზე ვიგებთ ყოველ დღე ფაქტიურად, რომ არის მზაობა ვაშინგტონში, რომ რაღაცნაირად თვითონაც ხელი შეუწყონ ამ პროცესებს. რა თქმა უნდა, ეს არის ორმხრივი მზაობა უნდა იყოს ამ ყველაფრისთვის, რადგან მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატები ვერ შეცვლის იმ პროცესებს, რაც დღეს მიმდინარეობს. კი, აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ამ ეტაპზე ამერიკა ცდილობს, რომ ეს იყოს მხოლოდ საგარეო პოლიტიკური გზავნილი სანქცია და არა რეალური საშუალება, რითაც შესაძლოა, ვთქვათ, მოტივაციების და ქცევის ცვლილებაზე გავლენა მოახდინოს. აქ ასევე ერთი რამის აღნიშნვაც მინდა, ეს სანქციები არ არის მხოლოდ დამაზიანებელი იმ კონკრეტული ადამიანებისთვის, კონკრეტული პირებისთვის, რომლებსაც შესაძლებელია გავრცელდეს და დაწესდეს. ეს არის დამაზიანებელი ქვეყნის იმიჯისთვის, ზოგადად ქვეყნისთვის და მიუხედავად იმისა, რომ ალბათ მე მგონია, რომ ყველანაირად შეიძლება ამერიკის შეერთებული შტატები თუ რა თქმა უნდა ამ გზას აირჩევს, რომ რაღაცნაირად მოხდეს განცალკევება, რომ სრულიად ქვეყანა არ დაისაჭოს ამ ყველაფრით, რადგან მათ აქვთ, ჩვენ ვიცით, რომ ბევრნაირი სანქციების მექანიზმი არსებობს და ბელჯერ სხვადასხვა გარემოებებში გამოუყენებია ამერიკის შეერთებულ შტატებს ეს მექანიზმი. მაგრამ მიუხედავად იმისა, არ აქვს მნიშვნელობა რა კონკრეტულად ვიზე გავრცელდება ეს სანქციები. ზოგადად, რა თქმა უნდა, ქვეყნის იმიჯს ეს ძალიან დააზიანებს და გარკვეულწილად ამ დაზიანებულ იმიჯს ჩვენ უკვე ვხედავთ გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან არასასურველია, როდესაც საქართველო აი ამ კუთხით წარმოჩინდება საერთაშორისო ასპარეზზე და არა იმ კუთხით, თუ რომ მაგალითად ჩვენ პირობითად წავიწიეთ წინ და მივახციეთ უკვე შემდგომ ეტაპებს ევროკავშირში ინტეგრაციასთან დაკავშირებით, რისი შანსიც გვაქვს და რისი კონკრეტული გეგმა ეს მაგიდაზე გულისხმობ იმ 9 პუნქტს, რაც ჩვენ ძალიან კაფიოდ გადმოგვეცა, როგორც ასე ვთქვათ, საშინაო დავალება იმისთვის, რომ ჩვენ ამ ყველაფერს მივახლოდეთ უფრო მეტად. კი, და რისი შესრულების დროც პრაქტიკულად არჩება აი ამ ასე ვთქვათ რომტრიალში და აი ამ გადაწყვეტილებების კასკადში, რომელზეც უარს არ ამბობს სამწუხაროდ ქართული ოცნება. მინდა რომ ერთმანეთს დავუკავშიროთ პოლიტიკური კურსი და ასევე ის სტაბილურობა, ის ეკონომიკური კეთილდღეობა, რასაც მოიტანს მოკლევადაშიც და გრძელვადაში მეტეს საქართველოსთვის, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე, რომ ევროკავშირი განხილული არის როგორც ვთქვათ ეკონომიკური წინსვლის შესაძლებლობა საქართველოსთვის და ნატო უსაფრთხოების ქოლგა, სადაც შესაძლებელია ბიზნესი აწარმოო მშვიდად, სტაბილურად და გრძელვადაზე გათვლით.
უსაფრთხოების კომპონენტი ორივე შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა რა თქმა უნდა აქ უნდა გავაკეთოთ ასე ვთქვათ განსხვავება იმ კუთხით, რომ ნატოს მეხუთე მუხლი, ეს არის გრძელვადიანი უსაფრთხოების ქოლგა, გარანტია, რასაც ჩვენ ხედავთ, რომ მიუხედავთ იმისა, რომ ძალიან ბევრჯერ იყო განსაკუთრებით ბოლო ორი წლის განმავლობაში ეს მუქარა რუსეთის მხრიდან, რომ თუნდაც ფინეთის და შვედეთის გაწევრიანების შემთხვევაში რუსეთი იმუქრებოდა სხვადასხვა მათ შორის სამხედრო ზომების მიღებით, იყო სხვადასხვა მუქარა იგივე ბირთული იარაღის გამოყენების თაობაზე, თუმცა დღემდე მიუხედავთ ამ დაძაბული მდგომარეობისა, ნატოს საზღვრები არის ხელუხლებელი და პრაგმატულად რომ შევხედოთ და რუსეთიც ამ კონტექსტში პრაგმატულია, არანაირად არ მგონია რომ შესაძლებელია რომ ამ პირობებში, როდესაც ნატო არის ერთიანი და ეს მზაობა არსებობს და ახმა არსებობს იმისა, რომ რუსეთი არის ძალიან დიდი საფრთხე, პუტინი არც დის ამ მეხუთე მუხლის ამოქმედება. შესაბამისად საქართველოსთვის გამომდინარეთიდან, რომ ამ ქვეყანას აქვს ძალიან დიდი უსაფრთხოების პრობლემები, გრძელვადიანი პრობლემები და პირდაპირ უდიდესი მტერი ჩვენ საზღვრებში, მეხუთე მუხლი არის ჩვენი ასე ვთქვათ გრძელვადიანი უსაფრთხოების გარანტი. ევროკავშირს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, აქ როგორც ეკონომიკური, ისე პოლიტიკური, ისე უსაფრთხოების მიმართულებით არის უდიდესი ბენეფიტები საქართველოსთვის, რაც ჩვენ ქვეყანას მისცემს იმის შესაძლებლობას, რომ გრძელვადიანი განვითარების გზა და მშვიდობიანი მომავალი დავგეგმოთ, გამომდინარე იქიდან, რომ ევროკავშირის საზღვრების გახსნა ჩვენთვის და ევროკავშირში ინტეგრაცია, ეს არის საქართველოსთვის ყველაზე დიდი, იქნება საქართველოსთვის ყველაზე დიდი მიღწევა და იმის გარანტი, რომ ჩვენი მომავალი თაობები იცხოვრებენ განვითარებულ მდგრად სახელმწიფოში. Да, полос, დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. Полос, მინდა შევეხოთ, ესე ვთქვათ, თვითონ პოლიტიკის წარმოებას ქვეყნის შიგნით და გეტყვით, რას გულისხმობ. ვთქვათ, პოპულისტური პოლიტიკა, ვთქვათ, არჩევნების წინ არ გვიკვირს და სულ ასე ხდება ხოლმე, მაგრამ ახლა ვაკვირდებით, მე არც ვიცი რა ვუწოდო, ერთგვარ პროპაგანდისტულ პოლიტიკას, როდესაც ხდება ადამიანების შიშებით манипулиრება და აი ამ შიშებზე მთელი პოლიტიკის წარმოება. ამის მაგალითი არის, ვთქვათ, დღეს განხილული კანონპროექტების ინიცირების შესაძლებლობა, ვთქვათ, LGBT თემთან მიმართებით. ამის მაგალითი არის პროპაგანდის წარმოება, აბა ომი გინდა და ომის ვიტყოდი სულად რაციონალურ შიშზე, ესე ვთქვათ, კაპიტალიზება. აი სადამდე შეიძლება ამან მიიყვანოს ჩვენი ქვეყანა, სულ რომ კურს და ვთქვათ აი იმ შესაძლებლობებს თუ გამოწვევებს გავანებოთ თავიანთი. ბატონო, ეს ჩემი ძალიან სახიფათო თამაშია პირველ რიგში გამომდინარე იქიდან, რომ ომის შიში, ეს არის ლეგიტიმური შიში, რა თქმა უნდა, მითუმეტეს, როდესაც ჩვენ ვართ საქართველოში და ძალიან ბევრ ადამიანს პირადად გვახსოვს, როდესაც 2008 წელს ჩვენ გავიღვიძეთ იმ რეალობაში, რა რეალობაშიც გავიღვიძეთ და ალბათ უმეტესობისთვის ეს იყო წარმოუდგენელი რეალობა, რასაც ვერასდროს ვერ ვიფიქრებდა, რომ ჩვენთვის თავს დაკრეალდებოდა. ჩვენ ომში ცხოვრობთ, ის რომ ვთქვათ დღეს ჩვენ არ ვართ აქტიურ ფაზაში ომის, არ ნიშნავს იმას, რომ ომში არ ვიმყოფებით, იმიტომ რომ ყოველდღიურად ჩვენ ხედავთ, თუ როგორ ცდილობს რუსეთი ამ ქვეყნის დასუსტებას და მხოლოდ ბორდერიზაციას თუ ავიღებთ, ეს არის ომის ერთ-ერთი ძალიან მკაფიო გამოხატულება, რაც ძალიან დიდი გამოწვევაა საქართველოს უსაფრთხოებისთვის და ჩვენი ყოველდღიური ცხოვრებისთვის. თუმცა რა თქმა უნდა, ეს პარალელების გავლება, რომ აი რაც უკრაინაში ხდება, შესაძლებელია ვთქვათ თვალ ჩვენთან მოხდეს და ამიტომ შეგვიძლია თვალი დავხუჭოთ ვთქვათ მთელ რიგ საკითხებზე და ამისთვის საჭიროა, რომ ვთქვათ რუსეთთან უფრო დილები ვიყოთ და გარკვეულ დათმობებზე წავიდეთ. ეს ძალიან ისეთი დამაზიანებელი რიტორიკაა, იმიტომ რომ ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, ჯერ ერთი ალბათ საჭიროა ვიცოდეთ, როგორ მუშაობს რუსული
რუსული სისტემა. Და კარგად უნდა გვესმოდეს რა არის რუსეთის ინტერესი ამ ქვეყანასთან მიმართებაში. Ჩვენ თუ დავაყენებთ როგორც დასავლურ ინტერესს და დასავლურ ინტეგრაციას და რუსეთთან ურთიერთობების დათბობას და ამ კუთხით სტაბილურობას როგორც ერთმანეთის საპირწონეს, ეს ძალიან არასწორია, ძალიან შეგვიძლიათ რომ ვთქვათ. Да, ეს იწოვს იმას, რომ საზოგადოების გარკვეული ფენა, რომელიც შესაძლებელია ვთქვათ, არ იყოს სრულიად ლეგიტიმური, სრულიად ის აღაპიაში ვთქვათ, ყველა შეიძლება არ იყოს გათვითცნობიერებული გეოპოლიტიკურ მოვლენებთან მიმართებაში და იმ ზოგადად სიტუაციასთან, პოლიტიკურ სიტუაციასთან მიმართებაში, რაც დღეს ამ რეგიონში არსებობს. მათი შეცდომაში შეყვანა მოხდება და აი ამ არარაციონალური შიშის ჩანერგვა შემდგომ უკვე იწოვს გარკვეული იწოვს უკვე თქვა სამომავლოდ, აი ძალიან პერსპექტივაში რომ შევხედოთ, ალბათ აი ამის მიზანი არის ის, რომ შესუსტდეს უკვე აი ეს მხარდაჭერა, რომელსაც ჩვენ მუდმივად ხედავთ, რომ არის ძალიან მაღალი, გულისხმობ ევროკავშირში ინტეგრაციის და ნატოს ინტეგრაციის მხარდაჭერას. ეს რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან ბევრ სხვა ქვეყანაში ხედავთ. Да, თავად რუსეთი არის ძალიან დაინტერესებული იმითი, რომ ნატო თუნდაც იყოს წარმოჩენილი როგორც მილიტარისტული ორგანიზაცია, რომელმაც გამოიწვია, რომელიც არის მიზეზი იმისა, თუ რატომ მოხდა უკრაინაში ომი და რომ არა ნატო, ასე ხდება ამ ყველაფრის წარმოჩენა, რომ არა უკრაინის სურვილი ნატოში დაწევრიანებისა, ეს ომი არ იქნებოდა და იქნებოდა მშვიდობა. რა თქმა უნდა, ასე არ არის. ეს მარტი მაგალითი იყო 2014 წელს, როდესაც რუსეთმა ყირიმის ანექსია მოახდინა, მაშინ უკრაინა იყო ნეიტრალური კონსტიტუციით და მათ არ ჰქონდათ განცხადებული ნატოში ინტეგრაციის სურვილი. აქედან გამომდინარე, ჩვენ რა თქმა უნდა უამრავი მაგალითის მოყვანა შეგვიძლია, თუ რატომ არის ეს სრული დეზინფორმაცია. ო, აბსოლუტურად. და ბოლო-ბოლო ეგრეთ წოდებულმა reset policy-მ, ანუ გადატვირთვის პოლიტიკამ ამერიკის შეერთებული შტატების შემთხვევაში ვერ იმუშავა და რეალურად როგორც ჩანს ეს გადატვირთვის გილაკი რუსეთს უბრალოდ არ გააჩნია და აი ამას უნდა გავუსწოროთ თელმა მსოფლიომ თვალისულ ბოლოს კითხავთ დღეს საქართველოს ხელისუფლებას ქვეყნის სუვერენიტეტი, მისი სუვერენული უფლებები და დასავლეთისგან იზოლაცია ერევა ერთმანეთში. ქვეყნის სუვერენიტეტი და დასავლეთთან იზოლაცია, ეს არის ორი აბსოლუტურად ორი ისეთი რამ, რაც ერთად ვერ იარსებებს ჩემი აზრით, რადგან როგორ უნდა იყოს საქართველოს სუვერენული, თუ ჩვენ არ ვიქნებით, თუ გარკვეული თუ ჩვენ ვერ მოზრუნველყოფთ საკუთარ უსაფრთხოებას იმ ტრისგან, რომელსაც დღეს აქვს ოკუპირებული საქართველოს 20% ტერიტორიების და მუდმივად ახორციელებს ამ ქვეყანაზე ზეწოლას. ანუ ეს არის სრული ნონსენსი ჩემი აზრით, რომ ვთქვათ, რომ თუნდაც ვთქვათ აი ამ ურთიერთობების არ ავიღოთ ვთქვათ სრული იზოლაციის სცენარი, ამ ურთიერთობების გაცივება და საქართველოს დაპაუზება ერთგვარი ევროინტეგრაციის გზაზე გამოიწვევს ქვეყნის სუვერენიტეტის უზრუნველყოფას. ეს აბსოლუტურად შეუთავსებელია ერთმანეთთან, რადგან პირველ რიგში დასავლეთი არის დაინტერესებული იმითი, რომ ეს ქვეყანა იყოს სუვერენული და დაცული იმ ტრისგან, საერთო ტრისგან, რომელიც ჩვენ ყავს. რაც მას თვისებრივად განასხვავებს რუსეთისგან. ძალიან დიდი მადლობა ნათია, რომ გავიწყდით ჩვენთან ერთად. მადლობა ამ საუბრზე. მადლობა თქვენ.